დღევანდელი გადაცემის სტუმარია ოპოზიციონერი დეპუტატი ხატია დეკანოიძე. ალბათ უნდა ხატია. მეტი ეულ დეპუტატს. მეტი. როგორ ახართ ალბათ ხატია? მადლობა. მადლობა მოწვევისთვის. თქვა როგორ ხართ? კაი, ცდილობთ ნელ-ნელა კეთილი იყოს თქვენი ფეხი. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ჯერ არ მყოლია მე დეპუტატი, ოპოზიციონერი დეპუტატი, რომელსაც პარტია არ აქვს. მხოლოდ ოპოზიციონერი დეპუტატი არ მყოლიათ მე და დამოუკიდებელი. დეპუტატი გვაქვს ნამდვილად. დამოუკიდებელი. პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი. როგორი შეგრძნება ესე დამოუკიდებელი ხარ? თავისუფალი. ძალიან სასიხარულოა, მინდა გითხრათ, საერთოდ ძალიან დიდი მადლობა, რომ ნაციონალური მოძრაობიდან წამოხვედით და შესაბამისად დრო გამონახეთ, რომ მოსულიყავით შენთან. წამოხვედით, მაგრამ სად წახვედით? ჯერ ვარ პარლამენტში დამოუკიდებელ დეპუტატად. ესე ცალკე განსაკუთრებული რაღაც გეგმები არ მაქვს, მაგრამ ფიქრობ, რომ ფიქრობ არა, აქტიურ პოლიტიკაში ვაპირებ დარჩენას აუცილებლად. ძალიან მნიშვნელოვანი მისია გვაქვს ოპოზიციას ყველას ერთად. ეს არის ბიძინა ივანიშვილის ჩამოცილება ხელისუფლებიდან, მანამდე კანდიდატის სტატუსი. და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც უფრო დიდი და ფართო იქნება პროდასალური ფრთა და განსაკუთრებით რაციონალური ფრთა, მე ვფიქრობ, რომ უკეთესი. მშვენიერის. ისე აი რა აზრი ქონდა ნაციონალური მოძრაობიდან წამოსვლას? აი მითხარით, იმიტომ რომ ყოფახიძის თვალში მაინც ნაცი დარჩება. ანუ მისთვის ყოფილი ნაცი არ არსებობს, ასე რომ უნდა გითხრათ, რომ ილუზია ნუ გექნებათ, რომ ყოფახიძე იტყვის, რომ უი ნაცი არ ყოფილა. აი ხა მე მაგალითად, ხო, არასდროს არ ყოფილვარ არცერთ პარტიაში, მაგრამ მთავრობა მაინც ნაცი მეძახის. მე უფრო მეცაც გეტყვით, რომ ჯაშუშებს გვეძახის ყოფახიძე. ანუ ეს იყო იმ დღეს, როდესაც რუსული კანონი გადიოდა პირველი მოსმენით, როდესაც მათ კენჭი უყარეს და ეს მახსოვს პირდაპირ ჩემს კენაც და ძირითადად ეს ქალი დეპუტატების გქონდათ, თქვენ ხართ ყველა ჯაშუშები, ოღონ პირველი არ არის ყობახიძე, ვინც მე ჯაშურს მეძახის. ეს იყო მაგალითად მედვეჩუკის პარტია უკრაინაში, პრორუსები, ვინც ესე მე უკრაინაში გახდით და მუშაობდი და ხო, ესე რომ რაღაც ამერიკის შეერთებული შტატების ჯაშუში იყო, მე მოლდოვაშიც მუშაობდი და იქაც პრორუსული პარტიის მთავარი, ასე ვთქვათ, რაღაც გზავნილები ეს იყო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორ მხარეს ვდგავარ, როდესაც კრემლის გზავნილების გამტარებელი ადამიანები ესე მოგმართავენ. და ნაციებიდან საბოლოოდ წამოხვედით? საბოლოოდ შანსი არის. დავტოვე პარტია, რა თქმა უნდა, პოლიტსაბჭო და ფრაქცია. ნაციონალური მოძრაობა, რომლის თავმჯდომარეც მე გახდით. ისე დუმბაძის ხატიასგან განსხვავებით, თქვენ მაინც თუ აგეხილათ თვალები, რაც პარტიიდან წამოვიდა? არა, პარტიიდან წამოსვლა არ იყო საჭირო, რომ თვალების ახელვისთვის და სიმართლის დანახვისთვის, ახლა რაღაც კონკრეტულად რომ არ მქონდა და მიზეზები, რომელზეც მე ვილაპარაკე და ვისაუბრე, რა თქმა უნდა, მე არ წამოვიდოდი, მაგრამ ეხლა მე ვფიქრობ, რომ ჩემი მხრიდან ეს იყო ძალიან სწორი გადაწყვეტილება, რომელიც მივიღე. ხო, და აი რახან წამოხვედით, იქნებ რაღაცა ისეთი საზიზღრობები მოგვიყვეთ ნაცებზე ეხლა? არა, მაგას არა. რატო, კაცო, ეხლა შეგილიათ გაშალეთ ფრთები და რაც თურმე და გაგდაგროვი ყველაფერი მოგატარო. ისე აი მენეჯმენტის ცვლილებებზე გამახსენა და ლევან ხაბეიშვილმა თქვა, რომ ერთ-ერთი განსხვავებაო, რაც ეხლა მოხდაო რეალურად ნაციონალურ მოძრაობაში, ის იყო, რომ 2 მეტრიანი ნიგამელიას ნაცვლად ეხლა 1.5 მეტრიანი ლევან ხაბეიშვილია და ღირდა ეხლა 9 მეტრის გამო წამოსვლა ქალბატონო ხატია პარტიიდან და აი მაინც 9 მეტრა, აი რა ვიცი. საერთოდ ხუმრობებსაც და ესეთ რაღაც ნიუანსებსაც ალბათ ცოტა უფრო სხვა გემოვნება სჭირდება. ეგეც არის კი. ისე როგორი თავმჯდომარეა ხავე? ვერ გეთქვით. თმების გარდა კიდე რამეში ჯობია? ვერ გეთქვით, იმიტომ რომ მე არ მომიწია ეხა ესე ყოფნა, დაახლოებით 2 თვის შემდეგ წამოვედი პარტიიდან, მაგრამ ფიქრობ, რომ რაღაცა ღირებულებები, რომელიც გვაქვს და განსაკუთრებით ეს ეხება დემოკრატიულ ღირებულებებს, რა თქმა უნდა, არსად არ წავუბროთ პარტიაში, მე ჩემი ადგილი ვეღარ დავინახე. მესმის. და ერთი რამე კიდე, თქვენზე ახალი ჭორი გავრცელდა, არ ვიცი ეხა ეს ერთად გავარკვიოთ ჭორია თუ არა, რომ თქვენ აპირებთ შეხვიდეთ პარტიაში, რომელსაც ნიკამელი აკეთებს ახალ პარტიაში, ოღონდ ეს ხდება, ეს უნდა თქვა ეხლა სწორად, გომელაურის დავალებით, მაგრამ გომელაურს ეს დაავალა ბიძინა ივანიშვილმა. ხო, და ეს ეხლა მართალია თუ უბრალოდ ესეთი უაზრო რთული წინადადება და ამის შემოიფარგლება? ანუ ზოგადად ის ადამიანი, ვისაც ამას ამბობს, სწორი წინადადების წყობით არ გამოირჩევა ხოლმე, მაგრამ ეს იყო, ასე ვთქვათ,
გომელაური არ მახსოვს, ეს იყო ივანიშვილი, გილაური რატომღაც გამოჩნდა აქ, ეს არის. ა გილაურის დავალებით ხდება. ნიკა იყო, ხო, მე მგონი ნიკა გილაური, სხვა შორს ან 22-ა ნიკა ბოლოს მე მგონი 7 წელს წინ შევხვდა სტამბულის აეროპორტში. ნიკა გილაურის რაღაცა ქმნის ამ ერთობას, იქ გაგვაერთიანეს მელია, დეკანოიძე, არ ვიცი ლომჯარია და კიდე რამდენიმე გვარი. რამდენიმე გვარი იყო? რამდენიმე გვარი იყო? ხო, მე საერთოდ არ უყურებ ასე სერიოზულად ხოლმე ამ ჭორების გავრცელებას, მაგრამ ფაქტია რომ რაღაცა ესეთი განსაკუთრებით ოპოზიციური ფლანგიდან, როგორც თვითონ უწოდებს ეს ადამიანი, ესეთი ჭორების წამოსვლა ყოველთვის არის ორკესტრირებული. გეთანხმებით და აი ყველაზე სიგიჟე ჭორი თქვენზე რა გაგიგიათ? აი ყველაზე წარმოუდგენელი რო აი ხატია დეკანოიძე და მე რო გააგზელო რა, აი რა უთქვია თქვენზე. ანუ ესე ტოპ 5-ეული არ გაქვთ მაგალითად. ან ერთი რა, ყველაზე უფრო ესეთი, აი თქვენს რო გიფიქეთ რომ საიდან მოაქვთ ეს, აი ვინ იგონებს ამას? ბოლო ეხა თქვენ თქვით. ანუ მე ამერიკაში, მე ამერიკის შეერთებულ შტატებში გავხდი და აი აქ ამტკიცებდა ერთი ადამიანი ყველა სტუდიაში, რომ მე ხვდებოდი ნიკა გილაურს. აი ბოლო ესე ვცელდება ზოგადად, ხო? ანუ ყველანაირი უკრაინაშიც მათ შორის ყველანაირი ჭორი გამიგია საერთოდ. ხატია დეკანოიძეს ქები ამოსდის, კუდი აქვს, რაღაცა ძალიან ისეთი, რა ვიცი, ხო, სვავს. ხო, ეს ალკოჰოლის მიღება უყვარს, რომელიც სინამდვილეში არ არის ესე, თუმცა ხა, რა ვიცი, სასიამოვნოა ხო ამ მეგობრებთან და ადამიანებთან, რომ მე რაღაც ვილა მაქვს ადღაც ამ დროს. თქვენ ხა ახსენეთ, რომ ნუცუბიძის მეოთხე მიკრორაიონში ცხოვრობ მაგალითად და ესე. ხო, ნუცუბიძეზე აქვს ვილა, მოკლედ ამის თქმა უნდა და არა სხვაგან, როგორც სწორებს ხუმრობით ეს ყველაფერი კარგი. არგი ფიქრად რომ შექმნათ ახალი პარტია, მაგალითად ასეთი სახელწოდებით, ნაციონალური მოძრაობა მეტი თავისუფლება. რატო იყოს ახლა მე ვერ გავიგე, თუ შეიძლება რომ იყოს ორი გირჩი, რატო არ შეიძლება რომ იყოს ორი ნაციონალური მოძრაობა? მეტი თავისუფლება. ეს სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ გამოვრიცხავ ახლა მაგალითად ხო, რაღაც ახალი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ნომენკლატურაში და სტრუქტურულად, თუმცა მე მაინც გონია რომ რაღაც ესე ტრადიციული პარტიების დრო წავიდა. ესეა, იმიტომ რომ ჩვენ 7-8 მარტის მოვლენება გვაჩვენა ახალგაზრდები როგორც არიან, ხო, ძალიან ორგანიზებულად ყოველგვარი პოლიტიკური აფილიაციის გარეშე და ამიტომ რაღაც ტრადიციული პარტიები ესე მე ვფიქრობ აღარ იმუშავებს, მაგრამ რატომაც არა. კაი, მე მინდა შემოგთავაზოთ ჩვენ გვაქხომ ესე ტრადიციული რუბრიკა ბლიც თამაში. ანუ როგორ არის? მე თქვენ დაგისვოთ კითხვას და თქვენ გაუაზრებლად, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკოსი ხართ, ალბათ ბევრი რამ გააზრებულად უნდა თქვათ. ეს ცოტა სხვა ფორმატია, დაგისვოთ კითხვას, თქვენ უცებ უნდა მიპასუხოთ. უცებ, რაც თავში მოგივათ. მზადხართ? გამოვხნევა ჩვენი სტუმარი, თუ შეიძლება. დავიწყე. ბლიც კითხვები. რას ფიქრობს ჩირი? არა, ფერს არ ვიცი. ვისი სიზმრები გაინტერესებს? ბიზნეი ვარიში. რა ენატრება რიკოც? რიკოც? მე მგონი გზაა, იმიტომ რომ გადახრილია, უკვე ძალიან დიდი ხანია და ვერ დაასრულეს. გეთანხმებით. რომელი უფრო პატრიოტია, ტომი თუ ჯერი? ეს რა, ჩემ გამო გააკეთეთ ეს კითხვა თუ როგორ არის? არა, მე ვფიქრობ ტომი. ტომი, ხო, რა ტომი? იმიტომ რომ ძალიან მონდომებულია ყოველთვის. და რაღაცნაირად სულ ბავშვობაში მქონდა რომ სულ ატყუებს ის. ხო, ჯერია რა. ხო, რაღაცნაირად სულ ჩაგრებოდა ეს კატა, იმაც უკატისკენ ვიყავი ხოთა შორის. რაღაც 1-2 გამონაკლისის გაგვიძლია. ის უფრო საყვარელია, მაგრამ ეს ძალიან მონდომებული. კი ბატონო, ბოლოს რა დააბლენდერეთ? ბოლოს დააბლენდერე, მე ვფიქრობ პატარა ესეთი ალადები კესოსთვის. მშვენიერი. სად არის ყველაზე კარგი მანქანის ხელოსანი? სად? ბაჟაზე არის ერთი ძალიან კარგი ხელოსანი, რომელთანაც ჩემი მანქანა დაყო და სუგაფჭებულიყო, პატარა ფიატი მყავდა და იმასთან დავდიოდი რომ ურეკავდი ხოლმე და მოდიოდა ყველაზე გაყინულ დროსაც კი. რა თქვენს უკან დაბრუნებულმა მერცხლებმა? ალბათ. რა თქვენს უკან დაბრუნებულმა მერცხლებმა? ცივა. ცივა. კი, გათან გააჩნია ხო საიდან დაბრუნდნენ. რა არ ჩანს შეკვეთილიდან? რეალობა. რეალობა. აპლოდისმენტები ნამდვილად არის საკურა სხვათა შორის. სტრაფი პასუხები იყო, მაგრამ მაინც გეტყვათ რომ პოლიტიკოსი ხართ, იმიტომ რომ ფიქრობთ ხანდახან არის უბრალოდ ინსტინქტებით პასუხობენ ხოლმე და თქვენ მაინც რაღაცა დაატანეთ. აი ჩირი რას ფიქრობს? ჩირი? ჩირი ალბათ ფიქრობს იმაზე თუ რატო გამახმეთ. რატო გამახმეთ? რატო რას მერჩოდით საერთოდ? ან რატო არავინ არ მჭამს? გააჩნიეთ ჩირს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რისი ჩირია ხატია. უდიდესი მნიშვნელობა აქვს.
მოკლედ ძალიან ხშირად პარლამენტში ხდება რომ არის დაკა-დაკა. ბევრჯერ ყოფილა და ხშირად გვინახავს რომ ეს ფიზიკური შეურაცხყოფები მოკლედ არ მოიწყენ. და თქვენ თუ გონიათ შემთხვევა, აი ვინმესთან თუ გიჩხუბიათ, შეიძლება კამერებში მოხდეს, შეიძლება არ მოხდეს, მაგრამ აი თუ ვინმესთვის გიჩხუბიათ, დაგირტყიათ? არა, არ დამირტყია, მაგრამ ბოლოს ბერაიას. ბერაიას. და აი დარტყმით არა? არა, დარტყმით არა. აი ესე რა თქვა. აი არ მოგდომებ, აი გულში მაინც არ გონიათ ერთი ამას ჩაცხე. ხალიში ამას აი ლა. ეცერა ბოლოს მქონდა შეკამათება ეს დარბაზიდან გავდიოდი და ეს ხალხის ძალა, ეს ხალხის ძალა. ზის ოპოზიციის მხარეს. და სუმაკ ეს მოთხოვნა პროტესტ რომ გადასვით. მქონდა ბოლოს რომ გადიხარ სუ ბოლოსში შედან და რაღაცა მომაცახა და აი ბოლოს მქონდა კამათი. და არა, ფიზიკური დაპირისპირება, მე არ ვემხრობი ფიზიკურ დაპირისპირებას. არც სიტყვიერს, მაგრამ ნუ ეხლა მაგალითად რუსული კანონის მიღების შემთხვევაში არ იყო ყველაფერი. ყველაფერი ხდებოდა პარლამენტში. და უკან არის ესეთი დეპუტატების ოთახს ესე ეძახი, ამიტომ გადიხარ ტელეფონზე თუ გინდა დარეკვა და ასე შემდეგ. და იქ არის არც კამერები, რაღაცა ესეთი მოფარებულია და ამიტომ არც ხმა არის მისად მარტო თუ მოხდი და ბევრი არიან შეიძლება ვერაფერი ხმა ვერ გაიგო და ვერანაირად ვერ ამობიცნოთ რომ იქ ვიღაცას ჩაგრავენ. აი ჩხუბზე გამახსენდა რა სერჩოდით ამ ყავილაშვილს მე მაინც ვერ გავა. აი მე ვერ ხვდები იმიტომ რომ რა უნდა ქნას ადამიანმა? იგინება მესმის გამახიზიანებელია შეიძლება მაგრამ რა უნდა ექნა ადამიანი თამაშობდა ფეხბურთს. რასაც ისმენდა ტრიბუნებიდან იმას იმეორებს. აბა ერთი თქვენ გეთამაშოთ ფეხბურთი როგორი იქნებოდა ნახოთ. ასერჩით, აი რატო ყავთ ესე ამჩერებული? ეხა მე რო არ ვიცი ფეხბურთში, ფეხბურთი არ მითამაშია ხო? არც ერთ ლიგაში და არც ერთ გუნდში და ამიტომ როდესაც არ ვიცი პოლიტიკა, მე ვფიქრობ უნდა გაეცალო პოლიტიკა. გაეცალო. ქართული ოცნების აი დეპუტატები ახსენეთ, რომელსაც საერთოდ არ იცნობთ, მაგრამ აი ესეთი დეპუტატები თუ შეგიძლიათ დამისახოთ, რომელსაც იცნობთ და არიან ძალიან საყვარელის დილობიანი ხალხი. კი, არიან ეხა იქ დეპუტატები, ვინც აგრესიულები არ არიან ნამდვილად, ეგ განსაკუთრებით აქტიურობს ხოლმე ბატონი ხაბარელი. იმიტომ რომ იქიდან იქ მორბის, უცებ ეგ ჩდება, როგორ ჩდება, არ ვიცი, მაგრამ რაღაცნაირად ისე ჩდება, რომ ოპოზიციის მხარეს მოდის. ვა, აი გული მოუწევს ესე იგი. ანუ არის ესეთი უმრავლესობის წარმომადგენელი, რომელიც შეგიძლიათ შეაქოთ. არა. ვერ წამოაცდე კაცს, ვერ. კარგი, შემდეგი თამაში. ყველა ვინც მისცა ხმა რუსულ კანონმდებლობას არის არ იმსახურებს შეკეპას. ნუ იქ ვინც არ მისცა, იმათ დატოვეს მანდატი და დავა. კარგი, შემდეგ თამაშზე გადავიდეთ, თუ შეიძლება სილუეტები, ასე ქვია. სილუეტები, ეხა რატო ქვია სილუეტები? ხო იცნობთ ეხა რა? ყობაქი. არანაირი წარმოგენ არ ფიდება, მე მგონი ხატი ამ ყველაფერი გაიგო. სილუეტები ქვია მოკლედ, ხო? მარტივია გავა ეკრანზე სილუეტი, თქვენ უნდა თქვათ რომელი პოლიტიკოსია ის. კობახიც. ივატანო კობახიძე პირველი ეგ არის. ბრავო. ნახოთ მეორე ვინ იქნება. კალა. კარგად იცნობ სამხალს. კალა ივატანო. შემდეგი? ვა, ეს ცოტა უცნაური იმდენ რაღაც ძალიან არის საფეხბურთო ტანზე დგას ეს კაცი. ეს აყაველაშვილი ან კობიაშვილი ან თალაკვაძე? ნუ უფრო კობიაშვილი. თალაკვაძე რატო კაცო? იწობ თამაშობე ხოლმე ფეხბურთს. აა და იქიდან ნახოთ. ვინ არის? აყაველაშვილია ხო აშკარა? აა აყაველაშვილია ხო უბრალოდ. ხო აყაველაშვილი. იბატონო აყაველაშვილია. შემდეგი თუ შეიძლება? ო უცნაური სილუეტია. რუხი კარდინალი გეგონება რო შეხედა. ვინ არის? აა ბარა ეს არ ვიცი. აი კარგად დაუგრძით იქნებ დაინახოთ მაჯაზე საათი. უყვარს მას საათები. მაჯაზე საათი. ვის უყვარს ახლა საათები ყველაზე? ნუ მე ყველაზე ძვირიანი საათი ახლა ბოლოს ღარიბაშვილს უკეთია ხოლმე, მაგრამ ღარიბაშვილი. ეგ არის. ღარიბაშვილი. საათი მე გონი არ ჩანდა, მაგრამ ხო, ფაქტია რომ ღარიბაშვილია. შემდეგი. რა თქმა უნდა, უცნაურ ადგილას ის, ხო? შემდეგი. ეს ცოტა ვერ ხედავ სილუეტს. რაღაც უცნაურ ადგილას ახლა პარლამენტში ნამდვილად არ არის. არა. რაღაცა თვითონ ბუნებაშია. სილუეტს ვერ ხედავ. ვერ ხედავ სილუეტს. აი, გავყვეთ აბა იმას, აი ნახეთ, იქით არის ხეები. ნუ ფაქტია რომ რაღაცა ბუნებაშია თითქოს რა და ვინ არის მათგან ყველაზე ხშირად ვისთან აქ ისეთ ბუნებასთან შეხება? ვის უყვარს ბუნება? გიტარა უჭიროს ხოლმე? არა, ფრინველები აზიან. სამი ფრინველი.
არ ვიტყვი რომელი ფრინველია. იმიტომ რომ თუთიყუშების ის არ გამოჩნდა სიმბიოზი. დიახ, არ გამოჩნდა მართალია, მაგრამ აი, ბატონი მიძინება. შემდეგი სიუჟეტი ნახოთ, თუ შეიძლება. ნუ რაც ანონიმურ მოწმეს გავსულცებ ხო ის დაბოხებული ხმებით რომ ლაპარაკობენ ხომ რა დოკუმენტურ ფილმში. როგორ? თქვენიც არის? აა მე ვიცი უბრალოდ. აა თქვენიცით უბრალოდ. მე ვიცი. ქართული ოცნებიდან არის? არა. რა ვიცი, მელიას არ გავს. მელია? მელია? თქვენ მოახერხეთ რომ თქვენ ვერ გამოიცანით, ისე გამოიცანით. კარგით, შემდეგი თუ შეიძლება. ეს მე ვარ. ეგრევები. კი ბატონო, ხატი არის ეს ნამდვილად. იმიტომ რომ ეს მახსოვს ეს მე პიჯაკის ფორმა. აჰა. და ბოლო? ცარქოა? არა. თქვენ იცით, უბრალოდ თქვენ არ გინდათ გამოიცნოთ, რომ მე ეს ეჭვები არ გამყარდეს, რა ეჭვებიც არსებობს. ვინ არ გილაური? დიახაც, ვითომ არიწოდა. 24 საათი ნიკასთან რო ურთიერთობა გეხვეწები, კარგი. რო არ ნახე, ხატი არ ნიშნავს იმას, რომ ურთიერთობა არ გაქვს. ზუმი გინდა, ჩარტვა გინდა, რა WhatsApp-ი გინდა, ყველაფერი შეგვიძლია კონკრეტული. აქ შეგიძლია მოეშვა და პირდაპირ თქვა, რომ ეს იგი ჯაშუშო ამ ადამიანს. აი, რას ვეღარ გაიგებ, ჭორია, რა თქმა უნდა, ხატია, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ გვეწვიე ასეთ დროს, ასეთ თუ პერიოდში. მართალია, ბევრ ამაზე სახუმარო არ გვაქვს დღეს ქვეყანაში, მაგრამ სხვარაგზა, მაინც უნდა ვისაუბროთ, მაინც უნდა ხანდახან ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა და პირველად ვთქვი თქვენთან სხვათა შორის და მე მინდა წარმატებები გისურვოთ, ამართლაც ძალიან არა ესეთი არა მარტივ სიტუაციაში და ყოველთვის უყურებ ხოლმე და ძალიან გვიყვარს თქვენი გადაცემა სახლში მათ შორის. ესეთი და სხვა მრავალი. იშვიათი გადაცემაა, გადაცემებთაგანია, რომელსაც დედაჩემი უყურებს პირადად. მოგიყვა დედას, რა ქვია? მარიამი. თავადაც მარია მოგიყვოთ, ძალიან მიყვარხართ. მადლობა ესეთი შვილი როგორც. კაი თავი. აბა დროებით გემჩნდობებით. აბა წარმატებები, წარმატებები.